ახლა კი დროა გადავინაცვლოთ ჩვენ თანაწამყვან დიმიტრი სილაქაძესთან რუბრიკით ადამიანების რუბრიკა მაგრამ მე წაგართვი დღეს შენი საყვარელი რუბრიკა სამწუხაროდ დამცინეს კიდეც დიმიტრი წაგართვით ესე დამცინიან კიდეც დღეს ვინ იქნება ჩვენი მთავარი გმირი რუბრიკის რადგანაც საქართველო ევროპა და მთელი მსოფლიო ფეხბურთს ყავს მოცული ამ თვეში და ამ დღეებში, ამიტომ ფეხბურთი იქნება ჩვენი დღევანდელი თემა და კონკრეტულად ქართული ფეხბურთის პატრიარქი ანდრო ჟორდანია, რომელიც იყო პირველი თაობის ფეხბურთელი და შემდეგ ლეგენდარული მწვრთნელი, ძალიან საინტერესო ისტორიით, რთული ისტორიით და აი ამ ადამიანზე ვისაუბრებთ დღეს. სხვა შორის ანდრო ჟორდანია 29 დეკემბერს არის დაბადებული და მეც 29 დეკემბერს. იმიტომ ხართ ესეთი ნიჭიერები. დღეს იმიტომ მომცეს ეს საქართველოში ფეხბურთი შემოვიდა, ვიცით, ესე იგი, ფოთის სპორტით, ბათუმის სპორტით, რკინიგზით გავრცელდა და 1900-იან წლებში დაიწყო ასე სტიქიურად ფეხბურთით დაავადება ქართველებისა. თუმცა ეს იყო, უფრო ფრაგმენტული და 1920-იან წლებიდან უფრო დაიწყო ეს, მაგრამ ეძახდნენ მათ ველურ ფეხბურთს ეძახდნენ. თამაშობდნენ, ვინც შეიკრებებოდა ეს ადამიანები, დაიწყო გუნდების ჩამოყალიბება და თავიდანვე სტანდარტებით იყო დიმიტრი? განსხვავდებოდა სტანდარტები, მაგალითად ანდრო ჟორდანია იხსენებდა მის ფეხბურთელობის პერიოდს, ერთ-ერთ რაიონს ეთამაშებოდნენ, მაგრამ მსაჯი იყო ჟორდანიას რაიონიდან და 2-1 აგებდნენ და მსაჯმა არ დაამთავრა თამაში გამომდე, სანამ 3-2 არ მოიგეს და თამაში გაგრძელდა 3 საათის განმავლობაში. ფეხბურთს თამაშობდნენ დილიდან საღამომდე. თუნ ანდრო ჟორდანია იხსენებს, რომ თბილისში მაშინ ასე განაშენიანებული არ იყო, 70-იან წლებში იხსენებდა ამ ამბებს და სულ მინდვრები იყო და თამაშობდით ფეხბურთს დილიდან საღამომდე, ხარისწყალში ჩადებდნენ, ხარის ბურთს გაბერავდნენ და ჩადებდნენ ტყავში და ამით თამაშობდნენ ფეხბურთს. მაშინ მკვიდრდებოდა ტერმინოლოგია და დღევანდელი გადასახადი ცოტა სასაცილოა. მაგალითად, კარებს დიდი ხნის განმავლობაში ჭიშკარს ეძახდნენ. გოლის გატანას, გოლის შეტანას. კაპიტანი იყო თამაშთავი. ცენტრალური ნახევარმცველი იყო ცქით შუალა. შუალა ნახევარმცველი და ცქით ალბათ ცქიტად ცქიტად ხო. ასე ტერმინოლოგია იყო, მაგრამ მე ნერნულად დაიხვეწა. და უკვე 20-იან წლებში მოსახლეობაც ნერნულად ინტერესით უყურებს აი ამ თამაშს და ძალიან ბევრი ერთვება ამ თამაშში და 25 წელს ფუძნდება ეს პროფესიონალური გუნდი უკვე თბილისის დინამო, რომელიც იყო შინსახკომის გუნდი თავდაპირველად და შინსახკომი კურირებდა მას, ანუ ჩეკისტების გუნდი იყო, ასე ვთქვათ და ისტორიკოსმა დავით ჭიშკარიანმა დაწერა ძალიან საინტერესო წიგნი, დღეს იქნება ამ წიგნის პრემიერა, თუმცა უკვე გაყიდვაში არის, როგორ იქცა ჩეკისტების გუნდი ეროვნულ სიმბოლოდ. ბუცები და ტყავის ჩექმა, ეგრე ქვია, ძალიან საინტერესო წიგნები მთელ ამ პროცესებს. და პრინციპში დამოუკიდებელ საქართველომდე ის ითვლებოდა რაღაც შინაგან საქმეთა სამინისტროს, კომუნისტების დროსაც ესე იყო, ბოლომდე ესე დარჩა. ესე იყო, თუმცა 30-იან წლებში უფრო იყო ეს და რეალურად დინამოს ფეხბურთელთა ნაწილი შინსახკომში არა ფორმალურად იყო გაფორმებული, არამედ რეალურად მუშაობდა და მათგან ზოგიერთი აი ამ რეპრესიების აპარატშიც მნიშვნელოვან ძალას წარმოადგენდნენ. თუმცა ზოგი ზოგმა თვითონ გაიარა ეს რეპრესიები. და ანდრო ჟორდანია იყო კარგი ფეხბურთელი, მაგრამ ფეხბურთელობის პერიოდშივე დაიწყო მან მწვრთნელობა. 1928 წლიდან, როდესაც მას როგორც ფეხბურთელს შეაქებდნენ, რომ კაი, არა, მე ესეთი განსაკუთრებული ფეხბურთელი არ ყოფილვარო, მაგრამ აი თუმცა ამბობდნენ, რომ კარგი იყო ფეხბურთელი. კი, ამბობდნენ, რომ კარგი იყო, ცქით შუალა იყო სხვადასხვა შორის. და აი მწვრთნელიო და აქ უკვე ესე ეთანხმებოდა იმათ, ვინც ამბობდა, რომ კარგი მწვრთნელი იყო. და ესე იგი ის ბევრ გუნდში მუშაობდა, თბილისის დინამოს მწვრთნელი იყო სხვადასხვა პერიოდში, 3-ჯერ და მთლიანობაში 6 წლის განმავლობაში, მაგრამ პერიოდულობით იყო თბილისის სპარტაკის მწვრთნელი, ეს თბილისის სპარტაკი იყო სრულიად უცნობი გუნდი. შეკრიბა ჟორდანიამ ეს გუნდი და 2 წლის შემდეგ გადაიყვანა საბჭოთა კავშირის უმაღლეს ლიგაში. მაგრამ მე დინამომ წაართვა ამ სპარტაკს ფეხბურთელები, სპარტაკი დაშალეს 50-იან წლებში და დაშლის ერთ-ერთი მიზეზი იყო, რომ პოლიტიკური მუშაობა სათანადოდ არ არის დაყენებული ამ გუნდში. თბილისის დინამოს რაც შეეხება, თბილისის დინამო რამდენჯერმე გახადა ჟორდანიამ საბჭოთა კავშირის პრიზიორი, გაიყვანა თასის ფინალში, მაგრამ ჟორდანია თვითონ იხსენებდა და არა მხოლოდ ჟორდანია, ზოგადად ცნობილი ამბავი იყო, რომ ძალიან ხშირად მწვრთნელების საქმეებში ერეოდნენ მაღალჩინოსნები. ანუ
აი ამ მაღალ ჩინოსნების მხრიდან მფარველობას ერთის მხრივ ჰქონდა დადებითი შედეგი, რომ დინამოს ნაკლებად დაჩაგრავდნენ, მაგრამ მეორეს მხრივ ისინი ცდილობდნენ ჩარეულიყვნენ მწვრთნელის საქმეში. და ძალიან ბევრი შემთხვევა არის ამის. ნუ მაგალითად, ერთ-ერთი თამაშის შემდეგ, როდესაც გუნდი შევიდა გასახდელში და ჟორდანია შევიდა, რათა მათთან ესაუბრა, შემოვიდა 8 მაღალ ჩინოსანი და აბა ჩვენთან ერთად განიხილება, ანუ რაღაც დაამსწრეებივით და ჟორდანია ჯიუტი კაცი იყო და ასე თავს არავის არ დაუხდა მიუხედავად იმისა, რომ სიცოცხლის საფრთხის ქვეშ იყო მთელი მისი კარიერის განმავლობაში და არ გააკეთა ეს, არ განიხილა, ნუ არ განვიხილავ დღესო. იყო ძალიან ბევრი სხვა მსგავსი შემთხვევა, აი მაგალითად ერთ-ერთი მაღალჩინოსანის მეუღლე მივიდა თამაშის შემდეგ და უთხრა, რომ ამხელა კაცი ხარო, გაჭაღარავდიო და ფეხბურთელებს როგორ ვერ ასწავლე, რომ ხეს არ მოარტყან ბურთიო, ხე ამ შემთხვევაში ძელი. და ნუ რა ვქნა, ეგ რთულია. მაგალითად ერთ-ერთ შემთხვევას იხსენებს, აი ბერძენიშვილმა რატო არ დაარტყა პენალი, ხო გაიტანდა ისო და ბერძენიშვილი აღარ თამაშობსო და ანება ფეხბურთს თავი. მე ჩამოსულიყო ტრიბუნიდან, გოლი გაეტანა და უკან წასულიყო. ანუ ასეთი შემთხვევებიც იყო და ხშირად ერეოდნენ ხოლმე მწვრთნელის საქმიანობაში და თუ იყო ის მაგალითად თუ იღებდა მონაწილეობას ის რომ მაგალითად ჟორდანია იყო და ენათესავებოდა ნოე ჟორდანიას და ამის გამო თუ ავიწროებდნენ და რა თქმა უნდა მას ბიძად ეკუთვნოდა ნოე ჟორდანია და ამის გამო მას ავიწროებდნენ, ყოველთვის საფრთხის ქვეშ იყო. მაგალითად ერთ-ერთი მისი გუნდელი ჭიჭიკო ფაჩულია, ფეხბურთელი, ამავდროულად ჩეკას თანამშრომელი იყო, სულ ავიწროებდა და სულ ცდილობდა რომ დაეჭირათ ჟორდანია, მაგრამ მე სამაგეროთ 50-იან წლებში უკვე თავად ეს ფაჩულია დაიჭირეს ძალის გადამეტების გამო და ჟორდანია სხვათა შორის, ანუ ერთის მხრივ საფრთხის ქვეშ იყო, მაგრამ მეორეს მხრივ ზოგიერთ ჩეკისტი მფარველობდა მას, როგორც ძალიან მაგარ ფეხბურთელს და მაგარ ფეხბურთელს, რომელსაც ყველა პატივსცემდა. აი, წინა გადაცემაში ჩვენ ვახსენეთ ბაღჩო ქობულოვი, ბერიას მარჯვენა ხელი, რომლის გამოც იჯდა ციხეში დავით გორგაძე, მაგრამ მან ესე იგი ჟორდანიას უთხრა, რომ წასულიყო თბილისიდან, ამით ეშველა თავს და ჟორდანი ამიტომ პერიოდულად დადიოდა ხოლმე რუსეთის ქალაქ ივანოვოში, იქ ხან ფეხბურთელი იყო, ხან მწვრთნელი იყო, იქ რო ანუ აქაურ გარემოს რო მოსილებოდა. თუმცა მაინც დაიჭირეს, იქ მცირე ხანი იჯდა ციხეში, მაგრამ მეორე მსოფლიო ომი რო დაიწყო, მან დაწერა განცხადება, რომ ციხეში ჯდომას მირჩევნია წავიდე ფრონტზე და შტრაფნიკების საჯარიმო ბატალიონს ეძახდნენ, იქ ჩარიცხეს და იბრძოდა მეორე მსოფლიო ომში, რამდენიმე ჭრილობა მიიღო და ამით გამოისყიდა დანაშაული. ის ზოგადად ვერ იტანდა საბჭოთა რეჟიმს, მაგალითად წითელ ფერს ვერ იტანდა და თუ ვარჯიშზე რომელიმე ფეხბურთელი ჩაიწვიდა წითელ მაისურსაც შეიძლება გაეგდო ვარჯიში. ძალიან კარგი. და მაგრამ მაინც მთელი ცხოვრება ამის შემდეგ სულ დაჭერის შიში ჰქონდა, როგორც იხსენებენ, მას ჰქონდა ერთი პატარა საკოიაჟი, რომელიც სულ სავსე ჰქონდა და რო ეკითხებოდნენ რატო სულ როდის მოვლენო და მე მგონი ოჯახიც ამიტომ არ შექმნა მე როგორც ვიცი, იმიტომ რომ სულ ჰქონდა საშიშროება იმის. შესაძლოა, თუმცა არის ერთი ასეთი ესე იგი ცნობა, რომ ივანოვოში მას ყავდა ცოლიც და შვილიც, მაგრამ ასევე არის ერთი ცნობა, რომ ეს მისი ცოლ-შვილი მეორე მსოფლიო ომის დროს დაიღუპნენ. და სხვათა შორის ერთი საინტერესო ისტორია 1960-იან წლებში ანდრო ჟორდანია დანიშნეს ტყიბულის მეშახტის მწვრთნელად და ეს ტყიბულის მეშახტე საბჭოთა კავშირის B დივიზიონში იყო პირველი სეზონის პირველი ნაწილის შემდეგ მე-10 ადგილზე და პირველ ადგილზე დაასრულებინა, მაგრამ ივანოვოში რომ მქონდათ გასვლითი მატჩი არ წავიდა. რატო არ წავიდა ვერ მიხვდნენ, მაგრამ შესაძლოა ამ ამბავს უკავშირდებოდეს. სხვათა შორის აი ძალიან საინტერესო არის ამ ტყიბულის მეშახტეში მწვრთნელობის პერიოდში უკვე ის ფიზიკურად დაუძლურებული ხშირად ღვინოს სვავდა, ну აი ესეთი რთული ცხოვრებიდან გამომდინარე და ზოგჯერ გზას 1904 წელს დაიბადა 70 წელი სულ. და გავრცელდა აი ამ ტყიბულში ხმა, რომ ესო შორსო ვერ იხედებაო. და ეს გაიგო თვითონაც და თამაშის დროს გვერდით ყოფებს ეკითხებოდა, რომ აი ხა რა ნომერმა მიიღო ბურთი, ეხა ვინ დაარტყა, ეხა ვინ დაარტყა. სინამდვილეში ხედავდა, მაგრამ მე ვინც ატყუებდა იმათ აგდებდა. გასაგე, ანუ გამოჭერაზე იყო. ძალიან საინტერესო მეტსახელი ქონდა სხვათა შორის. დიაბოლას ეძახდნენ. ხო, რატომ ეძახდნენ ესე? ყველა წინადადებაში სიტყვა დიაბოლს იყენებდა. აღტაცებისასაც, გაბრაზებისასაც, პირდაპირ მნიშვნელობისასაც. აი მაგალითად Oh my god, იყო მაგის იყო დიაბოლი. აი მაგალითად, ხო, ზურაბ სოტკილავა, ჩვენი ცნობილი ტენორი, ყველა მიცით, ის თბილისის დინამოში თამაშობდა და ერთხელაც საშხაპეში მისი თელობის დროს იყო ზურაბს იღებდა თან მღეროდა და
ამან მოусმინა და დიავალ სოტკილავა. შენ რა გინდა დინამოში წადი ოპერაციო და მოკლედ ასე. ანუ პირველი ნათლობა შეიძლება ითქვა ჟორდანიამ. ბევრი ფეხბურთელი აღმოაჩინა მან. ბევრი ფეხბურთელი აღმოაჩინა. მიხეილ მესხი, შოთა იამანიძე, გივი ჩოხელი, სერგო კოტრიკაძე. 1970 წლამდე საბჭოთა კავშირის ანუ ყოველი წლის სეზონის ბოლოს დგებოდა 33 ან 45 საუკეთესო ფეხბურთელთა სია. 1970 წლამდე ამ სიაში იყო საქართველოსდან 60 ფეხბურთელი შეტანილი 50 ამის გაზრდილი იყო. და თან საინტერესო რა არის ეს როგორც საკუთარ შვილებს ეზრდიდა. აი მაგალითად მიხეილ მესხი რომ ავიღოთ, მიხეილ მესხი როდესაც ჭაბუკთა გუნდში უნდა ჩაერიცხათ, შტატი აღარ იყო. და მას ვერც ხელფასს მისცემდნენ და ვერც ფორმას. მაგრამ უცებ ხელფასს მისცეს და ფორმას და მე აღმოჩნდა რომ თურმე თავის ხელფასის ნაწილს აძლევდა ჟორდანია და ნუ თავისი ფორმა როგორც ცნელს ერგებოდა ერთი ფორმა როგორ ესე იგი ეს მისცა და ზოგადად ძალიან საინტერესო არის ესე იგი ჟორდანიას მოსაზრებები ესე იგი ფეხბურთელის გააზრდის და ზოგადად ანუ ფეხბურთის ფილოსოფიის ფიქრები ქართული ფეხბურთის შესახებ და ძალიან საპატარა წიგნია, მაგრამ ძალიან საინტერესო აი გულშემატკივრობის ელემენტიც აქვს განხილული და ძალიან არ მოსწონს მაგალითად საქართველოში გულშემატკივრობის ფენომენი. აი როდესაც მაგალითად ჩვენი ფეხბურთელი შეცდომას დაუშვებს, ისედაც დამწუხრებულიაო და მსგავსი მე დაუშვათ სხვა მოედნებზე არ მინახავსო. ასევე არ მოსწონს, როდესაც მოწინააღმდეგე გუნდის ფეხბურთელი რაიმე ფინტს ჩაატარებს ან რაიმე კარგ გადაცემას გააკეთებს და მაყურებელი უსტვენს, ეს არ მოსწონს. ამბობს, როდესაც თბილისის დინამო თამაშობს სხვა სტადიონებზე, როდესაც ქართველი ფეხბურთელები კარგ მოძრაობას გააკეთებენ, ისინი სტარში უკრავენ და ეს ძალიან არ მოსწონს. აი მაგალითად კიდე რაღაცა მართლა მე მგონი ცოტა გვიჭირს მხარდაჭერის ამბავში. ახალი ამბავი. კიდე ბავშვთა ფეხბურთზე მსჯელობს და ამბობს რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ცნელებს და აი დაუშვათ ტაქტიკას და ტექნიკას როგორ ასწავლიან და ხშირად ამბობს რომ აი მწვრთნელები ცდილობდნენ რომ რაღაც მხოლოდ პატრიოტული სულისკვეთება ჩამოუყალიბონ და პატარა კახი და ერეკლე და სისხლი და ოფლი და სხვათა შორის ბავშვობაში მეც ფეხბურთს თამაშობდი და მახსოვს ჩემი მწვრთნელი როდესაც ტაქტიკურ მესადინეობას გვიტარებდა დააწყობდა მაგნიტებს და დაიწყებდა თავიდან ვითომ იქ ტაქტიკის დალაგებას და მე დაავიწყდებოდა რომელი ვიყავით და ეს არ გვინდაო მთავარია ბრძოლა და სისხლი და ნუ მოკლედ ეს პრობლემა რაზეც ესე იგი ჟორდანია საუბრობდა ჩემ ბავშვობაშიც იყო დღესაც არის კი და ნუ მოკლედ აი ესეთი ძალიან საინტერესო პიროვნება იყო რომელიც პატარა სუსტ გუნდებსაც კი ძლიერ გუნდებად გადააქცევდა მეშახტე ბოლო ადგილზე იყო პირველზე გადაიყვანა ტორპედო ვარდებოდა უმაღლესი ლიგიდან როცა დანიშნეს და გადაარჩინა თბილისის სპარტაკი რომელიც არავინ არ იცოდა უმაღლესი ლიგის გუნდად აქცია და დინამოში როდესაც იყო რამდენჯერმე ესე იგი საპრიზო ადგილი მოაპოვებინა საბჭოთა კავშირის ჩემპიონატში. არ ქონდა გასახანი, ბოლომდე არ აძლევდნენ მუშაობის საშუალებებს. დარწმუნებული ვარ რომ რაღაც საოცარ წარმატებებს და გული წყდებოდა რომ არ აფასებდნენ, ხო, ეს იყო გული წყდებოდა ძალიან. როდესაც დანიშნავდნენ, იცოდა რომ მხოლოდ მცირე ხნით ნიშნავდნენ და მას დიდი დრო არ ექნებოდა, რადგანაც ის ვერ იტანდა ამ ჩარევებს და არ აძლევდა საშუალებას რომ ჩარეულიყვნენ და ეს იწვევდა მე ამ ხელმძღვანელობის გაღიზიანებას და როგორც წესი დიდი ხნის მუშაობის საშუალებას მას არ აძლევდნენ და მოკლედ აი ესეც დამატებით ტკივილად დაყვებოდა მას იმასთან ერთად რომ მთელი ცხოვრება რეპრესიების შიშში ცხოვრა მან საბჭოთა საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ძალიან. როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო ამბავი. დიდი მადლობა და გაგვიმხილე შემდეგ ჩვენ გადაცემას რაც შეეხება ეს იქნება პირველ ქალ ლოტბარზე მაროთ არხნიშვილზე რომელსაც გარდა თავისი ეს პროფესიული მხარისა ცხოვრებაც საკმაოდ საინტერესო და იმავდროულად როგორც მე-20 საუკუნის ქართველების უმეტესობას რთული ქონდა, მაგრამ ნუ საინტერესო ჩვენი ისტორია. ძალიან დიდი მადლობა.